ნიჭიერის გენერალური სპონსორია ლიბერტი ბანკის სადეპოზიტო სერტიფიკატი. მაღალი 18%-მდე სარგებელი ლარში. მანამდე კი გაიცანით მიშკამ გალობლიშვილი. მე ვარ მიშკამ გალობლიშვილი 24 წლის თბილისიდან. ეს არის ჩემი შეყვარებული რიკა. მე და რიკამ ერთმანეთი გავიცანით ცეკვაზე. მე რა შეგვიყვარდა ერთმანეთი და ახლა ველოდებით ბავშვს. I really think I'm more nervous than you. Okay, give me a hug. He's really sweet and very good to me and makes me very happy. Yes. And I like his hair. Good luck, baby. I love you. May is Miklas. Good luck. Yes. გამარჯობა. გამარჯობა. რამდენი წლის ხარ? 24. და რას გააკეთებ დღეს აქ? უნდა გავრეპო. გარეკო? გავრეკო თუ გავრეპო? გავრეპო. კარგი მიშკა, დაიწყე. კარგი. Wow to the U to the N to the G to the M to the I to the motherfucking C. Wow to the U to the N to the G to the M to the motherfucking sea. I'm Tantara Peter, super Hanzari Giza, for the Pankari Mikavia me. If you push her into the mother, good pelot, no get my bitram, then you come over here. I'm Tantara Peter, super Hanzari Giza, for the Pankari Mikavia me. If you push her into the mother, good pelot, no get my bitram, then you come over here. Wow, UNGMIC, Arishemi Saheli, Rotas Homsi Hlinkare, Magamo Mito Daheli, the Manasek Manaha, Romeo Zamaha. მომიდა რომომი მომეგო ამაყა და ოპონენტების თამამად დამახვა და ოპონენტების თამამად დამახვა სანსარაფი სანსარი კიდევ პანკარი მიკავია მე ერთი ფურცერი შედება და თურქოთ მოგიყვები დრამდები გამოვიარე სანსარაფი სანსარი კიდევ პანკარი მიკავია მე ერთი ფურცერი შედება და თურქოთ მოგიყვები დრამდები გამოვიარე არასოდეს არ ყოფილვარ ხალხისა მიგუგრილი მაგრამ ზოგი საქსიელმა გამიჩინა სურვილი ვაჭამო საჯარო ნასარი დაგატო რომ არ დავუტოვო სხვა სალაპარაკო გულს მე ვერ გეტყვი მაგარი ამართო ბადალიან მყოს და არს ყავდა არასდროს ბადალიან მყოს და არს ყავდა არასდროს ხანძარა ფიჭო ხანძარი და ფოტო ბანკარი მიკავია მე ასეთი მე არასდროს არ არასდროს ხანძარა ფიჭო ფოტო ხანძარი გიწოთ და ბანკარი მიკავია მე მე ფურცელი მჭირდა და გულს მოგიყვი მოგიყვი პოზიტივი თქვა რომ მოვიდე და სანაზია მოვიდე და რამდენი გამოვიდა რე ძალიან მოვიხიბლე, ჯერ ერთი იდეა იყო კარგი, რომ ბიზნეს მუსიკა რაღაცა სხვანაირად, ეს რეპი არ იყო, რაღაცა სხვა იყო. რეჩიტატივი იყო, მაგრამ ძალიან ნიჭიერი. ძალიან არ ვიცი რა იყო ეს, მაგრამ ნიჭიერი იყო და მე არ მომწონს. ძალიან დიდი მადლობა. აი მეც არ ვიცი რა იყო, მაგრამ რაღაცა ნიჭირო გაქვს და რაღაცა მაგარი მაგარი ენერგეტიკას რომ გამოსცემ, ეს ფაქტია. სიტყვები ვერ გავიგონე, ფანქარი გავიგონე მარტო. გავიგონე მე. ამა ყველაფერი გაიგონე, მაგრამ მე ვერაფერი ვერ გავიგონე, მაგრამ რაღაცა გაქვს. ფანქარი მიკავია მეც და რამდენი გამოვიარეთ, მომეწონა ძალიან. ეს არის ახალი, არის ძალიან კარგი და ძალიან კარგი შოუმენი ხარ შენ. ძალიან დიდი მადლობა. მიკა, მარტო არა ხარ მოსული? არა, ჩემი შეყვარებული არის ჩემთან ერთად. მანახე, აბა ჩემი. მიკა, მანახე. ორ სულად არის სამი. აა შენი გალფრედია, რომელიც ეს არის ამერიკიდან არის რიკა. ეს თქვენი პირველი შვილია? დიახ. და როდის ელოდებით? იანვარში. იანვარში, ნუ ფაქტიურად ნიჭიერის დამთავრებასთან ერთად. აჰა. ძალიან მაგარი ორი ამბავი ქონია, მე მგონი გადაყოდი შემდეგ ტურში და ბავშველოდები. დიდი მადლობა. მე მგონი ერთი არა თქვენ არ ყოფნით, არც ორი, სამი კი გაქვთ თქვენგან. დიდი მადლობა. ძალიანად როგორც მე 12 კი ექნება. არის 12 კი მოაგროვეთ და გელოდები. Ну, ბევრი კი რა მსვლელობა გადასულები არიან შემდეგ ტურში და ჩვენ ველოდებით მას. Thank you. კარგად. კლასიკისა და რეპის ნაზავს 4 კი. იფ რა მაგარია ნიჭიერი და რას აღარ ნახავ. ასაღ ყველა ფერი დაფოლე. ასე გაახარა მიშკამ შეყმარებ. ბედნიერ წილს კიდევ შევხვდები. ესე
ეს ისტორია მობინიშნე. ეს ისტორია მოსანიშნე. მოსანიშნე ისტორია ნანუკა შოუში. ფინალში დაბადებული ბაღანა.